მიმები. ინტროს მუსიკა. დღევანდელი ვიდეოს სპონსორია Elite Mobi, ორიგინალი ტელეფონები ამერიკიდან ყველაზე დაბალ ფასად. Ვაიაპ! It's back. გამარჯობა ხალხო, როგორ ბრძანდებით? დაგიბრუნდით მომდევნო ვიდეოთი. დიახ, დაახლოებით ერთი კვირა დავიკარგე. რატო დავიკარგე ნეტა? იმიტომ რომ ბევრი საქმე მქონდა და დაკავებული ვიყავი, რა თქმა უნდა. სხვა რა უნდა ყოფილიყო. ესე იგი, ხალხო, მეორე არხზე მიდის გაგანია მანქანის კეთება. გაგანია რა, უფრო ნაწილების ლოდინი, ნაწილებზე ლოდინი, იმიტომ რომ ძალიან ძნელი საშონელი ყოფილა ამ სუბარუს ნაწილები, მაგრამ რაღაცნაირად მოვაბავთ ყველაფერს თავს. სპოილერი, რო 1000 ლარი ღირს, მაგას კიდე არ ვიმჩნევთ საერთოდ. <laughs> დაშლილებში. ისე რომ ისევ მგონი გამოვწერან რაღაცა ეგეთს, ვიზავ ჩამოასმავინებ ვინმეს. მაგრამ მაგას აქ არ აქვს მნიშვნელობა, მომიყევით როგორ ხართ? ძალიან კაი. მაშინ, ჩემო კარგებო, დავიწყებთ დღეს დღევანდელ მიმების ეპიზოდს გახსნილად ვაცხადებ. დასადასტურებელი არის რაღაცა პოსტები და ჩვენი თვე დავადასტუროთ, მოდით. თან განვიხილოთ, თან შევაფასოთ. იმედია მოგეწონებათ, ჩავუჯექით მოკლედ. ხო და მეორე არხიც გამოიწერეთ, ვისაც არ გაქვთ გამოწერილი. მანქანები ვისაც გელასებათ, მოგეწონებათ. მალე გამოვა იქაც ვიდეო. მაშინ დავიწყეთ ზდ. ირა დამიდასტურებთ ხო? მოკლედ Slender 1 საათი და 25 წუთი ვაკეთებდი ამას ახლა მორჩი. მე მინდოდა რომ ეს მანქანა შენ მინდა რომ ეს მანქანა შენ გაჩუქო, ძალიან გთხოვ დამიკონტაქტდი. თუნდაც სხვა დამიკონტაქტდესო, დიახ, მე ცოტა დაღლილი ვარ და კითხვა არ ვიცი, დიახ, საშინელი ის მქონდა, რა ქვია, ნიშანი ქართულში. თუნდაც სხვა დამიკონტაქტდესო, მე მინდა რომ ეს მანქანა შენ გქონდეს. მე ვასები გუსი Slender. ძალიან, ძალიან დიდი მადლობა, ალექს, ოქრო ხარ. ოპა, რა ვარი მოიხო და ნახე 54. კარ-პარკინგია, რა თქმა უნდა. ნელაზვიადი დესტროიერ. აუ, რამდენი იწვალა მართლა ჩემი ლოგო 200k. 200k ხალხო. იმედია შემდეგ წელს 200k, 200k-ზე ავალ, შემდეგ წლის ბოლომდე. ამ წლის ბოლომდე მინდა რომ ავიდეთ 150,000 გამომწერზე. ასე რომ გთხოვთ, გლიჯეთ გამომწერის ღილაკს და ამაღამ ბედნიერება გეწვევათ. ძალიან დიდი მადლობა ალექს. ეპიკური მანქანაა. სამწუხაროდ მე ფიზიკურად არა მაქვს დრო რომ კარ-პარკინგი ვითამაშო ხოლმე და SL777BM, აუ რა ახლოს ახარ, ესეთი ნომრები მინდოდა მეც ჩემ მანქანაზე. SL019BM მინდოდა, იმიტომ რომ 2019-ში შევქმენით არა, დავიწყეთ YouTube-ზე ვიდეოების ატვირთვა, ასე რომ SL019BM რო გაგეკეთებინა, ეგ იქნებოდა აი როგორი იდეალური დამთხვევა, იცი? მაგრამ საღოლ კარგი ხარ. Approve და გიორგი ჯანანაშვილი. აი ეს რო დებს მიმებს ძმაო და აი ეს რო ცდილობს, საღოლ, იმენა 10 ქულა მონდომებაში, ანუ რა, საღოლ. იმდენი მიმი აქვს დაპოსტილი, რომ რავი. ესეც საკაიფო მიმია, ბოლოს არის. წვეთ ჩემზე უყურებ ხოლმე მე ხო უკვე ბებერი ვარ. და ბოლოს არის ხალხს უმავიწყდება, რომ რამდენი წლის წინ დავამთავრე სკოლა? იდეაში სკოლა უნდა დაემთავრებინა 10 წლის წინ, მაგრამ მე 9-დან ახან გამოვედი. 13 წლის წინ დავამთავრე სკოლა, ბიჭო, რა ბებერი ვარ. არ ვიმჩნევთ სლენდერა მუდამ ახალგაზრდა. ოპა, ჰიტას მიმზე რეაქცია, რეაქცი, მაიცა. როდესაც ტუალეტში ზიხარ და შენში მუსიკალურმა ნიჭმა იფეთქა. მეც ეგეთი რეაქცია მექნებოდა ჰიტმენ. თქვენ წარმოიდგინეთ, მე და ჰიტა გეგმავთ მიმების გადაღებას ერთად უკვე, რავი, რამდენი მესამე წელია, ხო? და აი ვერ დავემტკვიეთ, რომ ერთად გადავიღოთ მიმები და რა მევქნათ, ხო? ალბათ დაუწერეთ ჰიტასაც კომენტარებში სლენდერსთან მიმები თქო და მეც შემიჩიჩხინეთ ცოტა რომ მოვინდომო რა, მოვინდომო რა, მონდომება კი არის, მაგრამ რო არ დამეზაროს. ასე რომ ხო, შაუთაუთი ჰიტას, გამოიწერეთ ჰიტას არხი, უეჭველი. დავადასტურეთ ის მიმიც. თუ ვარდისფერი კვამლი იქნება საყვარელო გოგოა, თუ ლურჯი ბიჭი და თუ შავი ვაიმე. ეს ვიცი, ეს მიმი კარგია. დასტურ, დადასტურ, მომწონს უკვე. GTA 6-ისთვის ემზადები. 1x80 90 გარეთ უნდა იყოს დაკიდებული უეჭველი. აუ, ეხლა მე 40-80 სუპერი მაქვს და იმედია გამიგაჩავს ხო რაღაც საშუალო გრაფიკებზე მაინც. იმედია. ოპტიმიზაცია კარგი იქონდა GTA 5-საც და იმედია ამასაც კარგი ოპტიმიზაცია ექნება, მაგრამ Jiggle physics ხალხო. ჩემი კომპიუტერი ვერ გაუძლებს მაგას. ვინც იცის, იცის რა მოკლედ. ქეთისთან არ ჩამიშვათ. რამე ჭკვიანური ვთქვი კოვალსკის, ძილი არის უბრალოდ საცდელი ვერსია სიკვდილის, მაგრამ რეკლამებით. აჰა. ბაზარი არაა. так. აბა მეგობრებო. აუ ეს მაგარი რეკლამა იყო. ბაზარი არაა. კაია. ეს რეკლამა მართლა ორიგინალური იყო, უნდა მიხვიდეთ მაგასთან და მართლა იყიდეთ რასაც ყიდის იმენას. საღოლო. ოპა! ჩემი შოუ-ოფი გაეძრო, შოუ-ოფი კი არა და ინტროდაქშენი იმისი, UFC ჩემპიონატი რო იყო. ხედავთ, რა ჯანზე ვარ. კაი ხო? აუ, რა ცუდები ხართ? არ მივასწრებ იცი, მაგრამ ვადასტურებ. ყველა ქალი ერთნაირია. ხალხი ადრე 20-25-ში მფრინავ მანქანებს გამოიგონებენო. და ამ დროს 20-25-ში რა ხდება? ბომბარდილო კროკოდილო, გორილინი ბანანინი თუ რაღაცა არ ვიცი ყველას სახელი. მოდი მე გამოვიცნობ ეხლა ამათ სახელებს, არ მინახავს ყველა. თუნგ თუნგ სահური რა თქმა უნდა. შარკი ნაიკი, შარკი ბოტასი, არ ვიცი. არ ვიცი მართლა სახელები. აუ ეს რაღა არის? დიდი ფეხებინი, ტყეებინი, მაიმუნინი, არ ვიცი. ელეფანტინი, ბასანოჩკი. არ ვიცი რა რაღაცები ქვია ამათ, მაგრამ აზრზე არა ვარ. ხო რა მოკლედ ხო მივხვდით. აი ეს ნანახი მაქვს, ეს ნანახი მაქვს. Honda NSX. RX-7. Bra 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 bra. როტორი ძმა. R34. よりも。დედა, ეს სიმფონია ყურებისთვის ხალხო! მაგარია იმენა. მომაჩვენა თუ მართლა ტანადი და ღარიბი წერია. დიახ, ტანადი და ღარიბი ვარ. სლენდერ. POV ის ერთი დაბალი მეგობარი ცდილობს რაღაც დაგიშავოს. რატომ ხვდება სულ დაბლებზე მიმები? ესე იგი ადამიანები ტატუებით არ წავლენ სამოთხეშიო, ალკოჰოლს ვინც სვავს, ის არ წავა სამოთხეშიო, დამრხევია, ვინც ძალიან ბევრ ღორს ჭამს, ისიც არ წავა სამოთხეშიო, ანუ ორმაგად დამრხევია და თუ დაბალი ხარ, მაინც არ წახვალ სამოთხეშიო. დაბალი ვარ, ღორის ხორცსაც ვჭამ, ალკოჰოლსაც ვსვავ, ჯოჯოხეთს შეგრევ. მომხაზვია და ეგ არის. ეს არის საშუალო IQ მიმი რა. მიხვდებით ალბათ, ოკეი. ფორსაჟი 25-იო. ოპა! პატარა გაასწრებს, პატარა უფრო ისაა, ჩატე. მოუხაზა, ხო ვთქვი? ხო ვთქვი მოუხაზა? ხო ვთქვი ბიჭო? აი ეგრე. E E E E E E A A A A A E E E E E აა დამტვრალეს კიდე! დამარიკროლეს, არ შეიძლება ასე არა და კარგი მიმი იყო თავის დროზე. არ მივასწრებით თქვენ როგორ გაბედეთ ეგ. გეყოფათ რიკროლები, აი მაგის გამო. სასაცილო იყო, მაგრამ არ დავააპრუვებ. კაი ხო დავააპრუვებ. გეგეხმარები. ეს ძველია, მაგრამ მაგარია ძალიან. ეგრე მომწონს კარგი მიმები გამოუშვით, approve. ჯოისტიკი, სტიკი ჯოი. აქ რა ხდება მაიცა? ხო გოლაც კეპლავს ბავშვი, გადავდი, მაგარი ხარ ლუკა. ყოჩა, შენ არ გივლი, აბა აწკიპლე. აწკიპლე ლუკა. აწკიპლე, გიყურებს აბა ნახეთ როგორი ნიჭიერია ღმ. ოკეი. აქ ახალგაზრდა დეველოპერი გვყავს მაიცა? მოკლედ გავაკეთე თამაში სლენდერაზე. ოღონდ ჯერ ნუ ცოტა არ განმივითარებია, მოკლედ ნუ უცებ კოდს გაჩვენებ, მოდი მაინც HTML-ზე დავწერე. აი ესე მარტივად. მარტივად თუ და რეები ეწერა აზრზე არა ვარ. აი ეს ნუ ძალიან მარტივი, მაგრამ იქ არ აზრზე ხარ? ჰაი სქორები უნდა დადო რამდენჯერ დააკლიკავ სლენდერ ბიომს, მაგარია. როგორ გამოვიყენო და იქ გამოვაქოყვნო, მაშინ თქმა უნდა რა. ნებართვას გაძლევ ძმაო, გამოიყენე გენაცვალე ჯიგარში. რა კაი ტიპია ე. პატარა მარტივი თამაში შექმნა. ოკეი, approve, უნდა ყველა უნდა ვიცოდეთ. ჯორჯია. ორჯია. ორჯია. აჯია. ჯია. ძია? ია. ია? ეს რა იყო ბიჭო ბოლო? რატო? რატო? შენ ორგიაო, მერე ისაო ორჯიაო. კაროჩე, ოკეი. Approve. ოპა, Slender შენი მაღაზია გავხსენი Roblox-შიო და ნახე რამხელა რიგი არის. შენი მაღაზია ყველას უყვარს. ო, 100-ზე ხარტო. სუპერმარკეტ სიმულატორი არის იმაში, Roblox-ში? ვაუ. Nice. ამხელა ძალა საიდან გაქვს? ტექნოლოგია. აი სედნე. ეს მევყურებ კლასს თუ როგორ კამათობენ იმაზე რომ ამოცანის პასუხი ან 20 ან 21-იაო. მე 886 მივიღე. აუ. ბაზარი არა, აი ისეთებით ავცდებოდი ხოლმე რა, ჩუმდებოდი ვაფშე. აა კი, მეც ეგ მეგონა თუ ეგრე ვიტყოდი. ბექას ფიქრები, მე რა თუ არ მეკითხებიან. არაფერი უბრალოდ ტროლავდი და ვიდექი მანდ. როდესაც დედა შენი ამოწმებს გძინავს თუ არა, მაგრამ ცოტა უფრო დიდხანს ჩერდება შენ წინ, თუ რჩება შენს წინ. მოდი და ნუ გეგიცინება. ქართველი მძღოლები, მოქრი ხარ 100-ით და აი ნახავ კამერას შეანელებ 50-ით მოდიხარ და მერე ისევ 100-ით. მე არ გამიკეთები ეგეთ რაღაც. ყოველთვის ვუთხართ კომპლიმენტი მსუქან გოგოებს დარბაზშიო. ისინი დაგიმახსოვრებენ და როცა გახდებიანო, მერე თქვენ იცითო. ინვესტმენტ ბიზნეს, ძმაო. მეც არა თქვი რა არის. ერთხელ დავფიქრდი, თუ რატომ არ აკვირდებოდა ბექა, ვინ აკეთებდა ამ ანიმაციებს, ვინ შრომობდა ამდენს. ზოგჯერ მეგონა რომ სულ დაავიწყდა მას ეს ყველაფერი. ხო და ამიტომ მე გავაკეთებ აი ამას და მოდი გაიფიქრეთ, სულ თავში წარმოიდგინეთ რა მოხდებოდა თუ ბექა ფეხბურთელი გაიქნებოდა, ბიზნესმენი, პროსტა ბექა, ზანგი ბექა. ეს თავში არავის არ მოუვა, მაგრამ წარმოიდგინეთ ჭიბიდი ტუალეტი, ოღონდ ბექა, ჩიკენ ჯოქის ბექა. მაგრამ რა მოხდებოდა თუ ისინი ერთად ერთ სივრცეში შეიკრიბებოდნენ და მას დაინახავდა აი ეს ვიღაც ტიპი? მოდი ჩავისუნთქოთ ჰაერი და წარმოვიდგინოთ კუნძული. სკამით, ბექათი, გოგოთი და კოქტეილით. დიახ, ცხოვრება მშვენიერია. What? ნუ გაიფიქრებთ სისულელეებზე და დაუთმეთ თქვენ თავს დრო. What the fuck? ამაზე მაგარი რაღაცა კაი ხანი არ მინახავს. Approved ძმა უეჭველი. ინტროს მუსიკა. ოჰო. რა ჩაკბიჩა? დღევანდელი ვიდეოს სპონსორია ელიტ. აი ძმო, ვერ წმოგადგება ამ ვიდეოზე. ხო მშვიდობა აქვს ამას? ზებრინი მეგრელინი, სამარგალოს გამგებლინი, ჯიშ ჯილაგიანო სუფთა მარგალ ვორექ ჯიმა. ხეთქე ჯიმა ელარჯინი, მოგემათა დიდი ჯინი. მოგემათა დიდი ჯინი. 100 კაცი ეჩხუბებოდით გორილას და პირველი შენ დაგითრია. აუ კიდე ესენი? სანათი 10 სანთელი თელისა კავაი ჯანთა თაჩან. არ ვიცი რატო ასაცილო ძმაო. სანდორა დორასან. აღ ბიჭო, არა მაგარია. თუ ფაქი, თუ თაშხია და თუ გაფათიო. არაფერი გვეშველება ძმაო. პიოვი თმები სამდანად შეიჭერი. ერთ დროს 3 ლარი ღირდა მაგარი ვარცხნილობა, მაგარი პრიჩო. ხო და სასტავ გავედით ვიდეოს ბოლოში. ყველას უღრმესი მადლობა რომ დარჩით აქამდე, ლაიქი არ დაგავიწყდეთ, რა თქმა უნდა, და ავიდეთ 150,000 გამომწერზე წლის ბოლომდე. თუ შეიძლება გთხოვთ, გამოგვივიდეს რა, მაგარი იქნება, გაასწორებს. ასე და ამგვარად დიდი მადლობა რომ უყურეთ ამ ვიდეოს ბოლომდე, გამოიწერეთ არხი თუ ახალი ბრძანდებით, დაალაიქეთ, დააკომენტარეთ, დისლაიქი დატოვეთ, მე კიდე გნახავთ შემდეგში. მადლობა კიდევ ერთხელ ყველას და. Peace.